მოკლედ, ვინც თვალს მადევნებთ ალბათ სოციალურ ქსელებში, ფიქრობთ, რომ მე დაკავებული გახლავართ პირდაპირ გაყიდვებით. ანუ რას გულისხმობ პირდაპირ გაყიდვებში? თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ დაინტერესებული ადამიანი, პროდუქციით დაინტერესებული ადამიანი მიკავშირდება პირადად მე. მერე მე ვუწერ ამ პროდუქციას და ვაწვდი მას ხელზე. მაგრამ ამით საერთოდ არა ვარ დაკავებული, მინდა ვთქვა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მე პირადად ვარ ჩემი ონლაინ მაღაზიის პროდუქციის მომხმარებელი. შემდეგ, ვისაც რეკომენდაციას ვუწევ აი ამ პროდუქციაზე, მართალია მიკავშირდება, მაგრამ სულაც არ ვაკეთებ იმას, რაც აღვნიშნე, არამედ ამ ადამიანს ვეხმარები თავის სმარტფონში გადმოიწეროს აპლიკაცია, კომპანია Forever Living Products-ის აპლიკაცია, ანუ იგივე ონლაინ მაღაზია. ვეხმარები როგორ გააკეთოს პირველი შენაძენი, ვეხმარები დაინტერესების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვეხმარები როგორ მოიპოვოს ფასდაკლება. იცით ხო, ფასდაკლებებია კომპანიაში და ეს ფასდაკლებები მუდმივია, რომელსაც მოიპოვებ. ვეხმარები გახდნენ პარტნიორი, ვეხმარები როგორ შეიცვალონ ერთი პოზიციიდან, როგორ გადავიდნენ მეორე პოზიციაში, მეორედან მესამეში, სულ გვაქვს 4 პოზიცია. მოკლედ, მე დაკავებული ვარ ადამიანების დახმარებით, ჩემო კარგებო. და ვისაც გაინტერესებთ, სწორედ აი ამ თემასთან დაკავშირებით დღეს არის პრეზენტაცია, დღეს არის 12 ნოემბერი, საღამოს 8 საათზე გვაქვს პრეზენტაცია, გაიცნობთ კომპანია Forever Living Products, გაიცნობთ აი ამ ყველა დეტალს, გაიგებთ ყველა დეტალის შესახებ, როგორ მუშაობენ და როგორ ვეხმარებით პარტნიორები, სხვა ადამიანებს, რომ გახდნენ ჩვენნაირი პარტნიორები, ან კიდევ გახდნენ მომხმარებელები და როგორ გქონდეთ თავიანთ სმარტფონში თავისივე ონლაინ მაღაზია, აი სწორედ აი ამ საკითხთან დაკავშირებით იქნება პრეზენტაცია. მართალია, აქვე აღვნიშნავ, რომ არის გამონაკლისი შემთხვევები, როდესაც ადამიანს არ შეუძლია გამოწერა, ან არ იცის როგორ გამოიწეროს, კი, ამ შემთხვევაში ვიწერ მე და ვაწვდი მას ხელს, მაგრამ ეს არის ძალიან, ეს ასე ხდება ძალიან იშვიათად. ალბათ ორ-სამჯერ თუ გამიკეთებია ასე. სხვა შემთხვევაში ვეხმარები ადამიანს გახსნას თავისი ონლაინ მაღაზია თავისივე სმარტფონში, რომელიც გადმოწერა არის სრულიად უფასო და რომ გახდე მომხმარებელი კომპანიის, ანუ გქონდეს შენი ონლაინ მაღაზია და გახდე კომპანიის მომხმარებელი, ამისთვის საერთოდ არაფრის გადახდა არ არის საჭირო. და ამით დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო და დაინტერესებულმა ადამიანებმა, როგორც ყოველთვის, კი იცით რაც უნდა ქნათ, მომწეროთ პირადში, მე შეგეხმიანებით და გამოგიგზავნით პრეზენტაციაზე დასასწრებ ლინკს. დროებით ჩემო კარგებო.